ის ინსტრუმენტები, რომელიც დღეს მოხდა ბათუმში, მუსიკალურ სკოლაში, კალაის ინსტრუმენტები, რომ 15 პიანინო და ერთი როიალი, ეს არ არის მე მგონი შემთხვევით, იმიტომ რომ ეს ის ქვეყანაა ზუსტად, სადაც კარგად ესმის თუ რა არის მუსიკალური ინსტრუმენტები, რა არის გამართული ტონალობა, თუ როგორ შეიძლება, როგორი მნიშვნელობის არის, რომ ბავშვებმა და ახალგაზრდებმა კარგ ინსტრუმენტებზე ისწავლონ. ჩვენ გვინდა რომ ვიცხოვროთ ისეთ ქვეყანაში, სადაც კულტურა და მშვიდობა იქნება ერთიანი ყველაზე დიდი ფლაგმანი ჩვენი ქვეყნის და ესეც არის. აჭარა იყო და იქნება ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი კულტურული ცენტრი. კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ მუსიკას და ხელოვნებას არ აქვს საზღვრები და რომ ჩვენი, ასე ვთქვათ, მეგობრობა და კულტურული დიალოგი სხვა-სხვა ქვეყნებს შორის და ამჯერად იაპონიასთან, ეს იქნება მუდმივი, ეს იქნება განვითარებადი და ეს იქნება არაჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, საჩუქარი ჩვენი ქვეყნისთვის.